არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ გლობალური ომის პარტია ვართ, რომ ამ ქვეყანაში რევოლუციას ვაფინანსებთ და საერთოდ ცუდი განზრახვები გვაქვს. სიმართლე გითხრათ, ამის მოსმენა გულსადკენია. დიპლომატიური მისიის დაწყებიდან დღემდე რობინ დანიგანი ასეთი მწვავე არასდროს ყოფილა. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში ქართული ოცნების ბოლოდროინდელ პროპაგანდას საკუთარი სახელი დაარქვა და დიპლომატიური ენით, თუმცა პირდაპირ ამხილა ივანიშვილის გუნდი დეზინფორმაციულ კამპანიაში ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ. დიპლომატმა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში საბჭოთა მეხსიერების შესახებ გამართულ ღონისძიებაზე საჯარო ტრიბუნიდან ყოველგვარი შელამაზების გარეშე განაცხადა, რომ მეგობრების უცხო ქვეყნის აგენტებად გამოცხადება საბჭოთა მეთოდია. საბჭოთა რეჟიმი აგენტებსა და ჯაშუშებს უწოდებდა ყველას, ვინც სიმართლეს ლაპარაკობდა. ასეთ პროექტებში ინვესტირები ჩვენ ასევე პატივს მივაგებთ იმ ადამიანებს, ვინც გამოსცადა ეს წარსული, რათა ის არასოდეს განმეორდეს. ჩვენ ასევე ვეხმარებით ახალ თაობებს, რომ გააცნობიერონ ის გამძლეობა, რომელიც საქართველომ აჩვენა. მე უკვე 8 თვეა, რაც საქართველოში ვარ და მინდა ვთქვა, რომ ჩვენ კარგად არ ვართ შეარაღებულები დეზინფორმაციის წინააღმდეგ, რომელიც დღეს ვრცელდება. სამწუხაროდ ეს ეხება საქართველოსაც. ერთ-ერთი დეზინფორმაცია, რაც ვრცელდება, არის ის, რომ ევროკავშირში გაწევრიანებით ქვეყანა თავის იდენტობას კარგავს. ეს ტყუილია. საკმარისია გაიარო მანქანით ევროკავშირში და წამსვე მიხვდები, როდის გადაკვეთე საზღვარი და გადახვედი ერთი ქვეყნიდან მეორეში. სამწუხაროდ არსებობს დეზინფორმაცია შეერთებულ შტატებზეც. რობინ დანიგანს დღეს არაფერი უთქვამს საქართველოს ხელისუფლების სანქცირებასთან დაკავშირებით, თუმცა თუ მისი განცხადებების მიხედვით ვიმსჯელებთ ოლიგარქის გუნდის ქმედებებს და დეზინფორმაციულ კამპანიას პარტნიორები კვლავაც შესაბამისად უპასუხებენ. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ ქვეყანაში დეზინფორმაციის მთავარი წყარო ქართული ოცნებაა, რომელიც კრემლის გზავნილებს ერთ-ერთში იმეორებს. ახლა კი მართველი გუნდის მთავარი მიზანი ქვეყნის იზოლაციაში მოქცევა და ოკუპანტ სახელმწიფოსთან პირისპირ მარტო დატოვებაა. ომის პარტია საქართველოში არის მხოლოდ ქართული ოცნება. ის, რასაც ქართული ოცნება აკეთებს, ეს არის ჩვენი სრული განიარაღება და ერთიერთზე დატოვება რუსეთთან. სამოქალაქო არეულობა, რომელსაც ქართული ოცნება უწყობს ხელს და პრინციპში აქეზებს, არის ერთადერთი საფრთხე ამ ქვეყნისთვის. რაც შეეხება რუსეთის შემოჭრას, რაღაცა თუ დემოკრატიული ძვრებისთვის მოთხოვნები იქნება ქუჩაში აქ შემოვლენ და რაღაც ტანკებით დადგებიან, ეგ არის აბსურდი. ომი საქართველოში არ იქნება. ის, რომ დღეს საქართველოში რუსული პროპაგანდის მთავარი ინსტრუმენტი საკუთარი ხალხის წინააღმდეგ არის ივანიშვილის მთავრობა, არის სწორედ მათ შორის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიმართა ისეთ უკიდურეს ზომას მეგობრებთან ურთიერთობაში, როგორიც არის სანქციების დაწესება. ბიზინა ივანიშვილმა და მისმა ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ საქართველო დაშორდეს ევროპას და დაანგრიოს ის ძირითადი ღირებულებები, რასაც გასდ ევროპა და დემოკრატიული სამყარო, იმიტომ რომ პირდაპირ თავისი დეზინფორმაციული ომით საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ ის დემოკრატიას აცლის საფუძველს. რუსული კანონის გამო ივანიშვილის გუნდმა 32 წლიან ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებზე უარი განაცხადა. ამ წლების განმავლობაში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჩვენს ქვეყანას 6 მილიარდი დოლარის დახმარება გაუწია. ქართული ოცნების დეზინფორმაციული კამპანიისა და ღიად ანტიდასალური ნაბიჯების მიუხედავად კი რობინ დანიგანმა დღეს კიდევ ერთხელ დააფიქსირა ქართველი ხალხისა და მათი ევროატლანტიკური მისწრაფებებისადმი ერთგულება. მთელი ეს შეთქმულების თეორიები დაკავშირებული გლობალური ომის პარტიასთან და კიდე რაღაც სხვა შეთქმულების თეორიებთან მხოლოდ და მხოლოდ ასუსტებს საქართველოს სახელმწიფოებრიობას, იმიტომ რომ ჩვენ შევდივართ კინკლავობაში იმ ქვეყნებთან, რომელთა მხარდაჭერითაც არსებობს საქართველოს სახელმწიფოებრიობა და რომლებიც წარმოადგენენ ჩვენი ქვეყნის განვითარების და სიძლიერის ერთ-ერთ მთავარ მხარდაჭერს და საფუძველს. მართველი გუნდი რიტორიკას არ ცვლის. ბიძინა ივანიშვილის გუნდში ისევ გამოგონილ გლობალური ომის პარტიაზე საუბრობენ და რუსულ კანონთან დაკავშირებით დეზინფორმაციულ კამპანიაში ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირს ადანაშაულებენ. უნდა ითქვას ისიც, რომ ქართული ოცნების დეპუტატები ჯერჯერობით რობინ დანიგანს ღიად არ უპირისპირდებიან და ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის გაფუჭებულ ურთიერთობებზე პასუხისმგებლობას ყოფილ ელჩ კელი დეგნანს აკისრებენ. ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობები საკმაოდ
დაიძაბა ბოლო პერიოდში გარკვეული მიზეზების გამო, რასაც სერიოზული საფუძველი ჩაუყარა წინა ელჩმა და ჩვენ ლაპარაკობთ, რომ არსებობს კამათის რეჟიმი, მიმდინარეობს გლობალური ომი, გლობალური დაპირისპირება და აშკარაა ის გეგმა, რასაც ჰქვია საქართველოს ამ საომარ მოქმედებებში ჩართვა. როდესაც სოფლიოში გამჭვირვალობასთან დაკავშირებით ყველაზე უფრო დემოკრატიულ და ლიბერალურ კანონს უწოდებენ რუსულ კანონს და აქედან გამომდინარე საქართველოს მოურიდებლად კიდებენ რუსული, ასე ვთქვათ, სატელიტობის იარაღს. ჩვენ ძალიან აფწვენს ქართული ოცნების მიერ რუსული კანონის დამტკიცებას ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან სანქციები ოფიციალურად უკვე მოჰყვა. რობინ დანიგანმა, რომელიც აქამდე დიპლომატიური განცხადებებით გამოირჩეოდა, დღეს პირდაპირ უთხრა ქართულ ოცნებას, რომ არც გლობალური ომის პარტია არსებობს და არც რევოლუციაა ვინმეს მიზანი. მართველი პარტია კი ისევ თავდასხმის რეჟიმშია და საქართველოს პარტნიორების გარეშე დატოვებისთვის პასუხისმგებლობის აღებას არ აპირებს.